საქართველოს ფოლკლორის ეროვნული ფესტივალის ფარგლებში ამჯერად თბილისის შესარჩევი ტური იმართება. აღნიშნული ტური დედაქალაქის ფოლკლორში დღესდღეობით არსებულ ვითარებას წარმოაჩენს, ასევე ხელს შეუწყობს ფოლკლორული ანსამბლების, საეკლესიო გუნდების, ზეპირსიტყვიერების, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების ოსტატთა და წახალისებას და მათი შემოქმედების პოპულარიზაციას. ფესტივალი, რომელიც 6-დან 14 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ორგანიზებით და საქართველოს მთავრობის თანადგომით ხორციელდება. თბილისში მოვისმენთ ანსამბლები, რა თქმა უნდა, დონე ძალიან მაღალია, თუმცა რეგიონებს თავისი სიკეთე აქვს, რაც თბილისში დაკარგულია. ვფიქრობ, რომ საერთო ჯამში იყო საკმაოდ აუპილებელი ეს პირველი ტური და ვემზადებით მეორე ტურისთვის წინ ძალიან დიდი ესეთი სამუშაოები გველოდება. თბილისში რომ კარგად ღერიან ქართულ ხალხურ სიმღერას, ეს ვთქვით, ძალიან სასიამოვნოა, ძალიან სასარგებლოა და ძალიან საჭიროა. და ნახეთ ასეთი გუნდები ჩვენ დღეს და განმაცვიფრეს გოგოჭირებმა დებმა.